ვირთხებით სავსე, ეს სარდაფები ლერმონტოვის ქუჩის ნომერ პირველ კორპუსს ეკუთვნის. მღრნელების სიმრავლეს აქ დაულუქავი ნაგვის ბუნკერი განაპირობებს. კორპუსის მცხოვრებლები მის გაუქმებას რამდენიმე თვეა ითხოვენ, თუმცა შედეგს ვერ მიაღწიეს. ბუნკერის გაუქმებას აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის ავთანდილ ბერიძის ოჯახი ეწინააღმდეგება. მეზობლების განცხადებით, საჯარო მოხელის ცოლი მეუღლის დაწინაურების შემდეგ ნაგვის პარკის სადარბაზოსა და ეზოში გამოსვლას უკადრისობს. ვირთხებით გატენილი არის მთელი სახლი. რო გადმოიხედავ, გაგიჟდები ხან 12, ხან 13 ვირთხა დარბის აიმნის წინ, სადარბაზოდან ვერ გამოხვალ, ეზოში ვერ დაჯდები, ვირთხამ პირდაპირ ფეხზე გადამირბინა. მე არ ვიცი, ასეთი ანტისანიტარია ავთობერიძეს გულისთვის, რომელსაც არ უნდა თურმე ნაგავის ჩამოტანა ქვევით, როგორ შეიძლება? გადაწყვიტა სამეზობლომ, რომ ავიღოთ ეს ბუნკერები. ორ სადარბაზოში ავიღეთ, ჩვენ სადარბაზოში დაიწერა სია, ჩვენც უნდა აღებულიყო. დროკ ავთობერიძის ოჯახმა განაცხადება არის და ამიტომ შეაჩერეს ჩვენთან. ეხლა ეს ორი ბუნკერი დაიხურა, ერთი სულაც აიღეს, მეორესაც იღებენ და მთელი ვიცა გადმოვიდა ჩვენთან. ჩვენ სია ხო ქონდა შედგენილი, მისმა მეუღლემ თავიდან ჩაატარა სია და 8 კაც ვარი ათქმევია აღებაზე. ვიდრე სადარბაზოს მცხოვრებლები მეზობელთან მორიგებას ცდილობენ, მღრნელების რიცხვმა იმდენად იმატა, რომ ბუნკერის გარდა სადარბაზო, აივანი, ეზო, სხვენი მოიცვა და ტროტუარებსა და ქუჩას მოედო. ადგილობრივი თათქმით სურათი განსაკუთრებით ღამით მძაფრდება. მათივე ინფორმაციით დაიკბინა რამდენიმე ადამიანი. აქ მცხოვრებლები აცხადებენ, რომ პრობლემა მდამსვენებლებზეც იმოქმედა. მთელი ზაფხული ამ ხნის გალი, ბალკონზე ჰაერი მჭირდება, ვერ გავსულვარ, კარები ვერ გამიღია. ტურისტი მყავდა სამი ქალი და დაინახეს, რომ გაცვეთილი იყო კრისა და ადგენ და გაიქცე, არ გაჩერდნენ. და მოდიან უცხოელი ტურისტები სურათებს უღებენ, როცა პურს მიათრევს კრისა პადვალში. რამდენი სურათი წაიღეს საზღვარგარეთ, ღმერთმა იცოდეს. ავთანდილ ბერიძე, რომელიც აღნიშნულ კორპუსში მაღალ სართულზე ცხოვრობს, მეზობლებთან წინააღმდეგობას უარყოფს და აცხადებს, რომ ბუნკერის გაუქმების შესახებ განცხადების ხელმომწერ პირებზე მის ოჯახს ზეწოლა არ მოუხდენია. პირადად ჩემ ხელმოწერას იქ ვერ ნახავთ, იმიტომ რომ მე სახლში როგორც წესი არა ვარ ხოლმე, მაგრამ ჩემი ოჯახიც ალბათ არის იმ ხელმომწერებში, რომლებიც არიან წინააღმდეგი. დისკომფორტია ალბათ, როგორც ჩანს, მაღალი სართულებზე მცხოვრებლები ფიქრობენ, რომ მეცხრე სართულიდან პირველ სართულზე და ქუჩაში არ უნდა ატარონ, როგორც ჩანს, არ უნდა ატარონ ნაგავი. ინიციატივის მოწინააღმდეგეებმა ჩვენთან საუბარი არის სურვეს, ისინი კორპუსის წინ შეკრებილ მეზობლებს თვალს აივნებიდან ადევნებდნენ.